თავი 34. 8 წლისა იყო იოშია, რომ გამეფდა და 31 წელი იმეფა იერუსალიმში. იმას აკეთებდა, რაც მართებული იყო უფლისთვალში და თავისი მამის, დავითის გზით დადიოდა. არ გადაუხვევია არც მარჯვნივ და არც მარცხნივ. თავისი მეფობის მერვე წელს, თუმცა ჯერ კიდევ ღმაწვილი იყო, მამამისის, დავითის ღმერთის ძიება დაიწყო. მე-12 წელს კი იწყო იუდასა და იერუსალიმის გაწმენდა გორაკებისა და აშერებისგან, ქანდაკებებისა და ჩამოსხმული კერპებისგან. მისი თანდასწრებით დაანგრიეს ბაყალთა სამსხვერპლოები. მათზე ამაღლებული მზის გამოსახულებები აჩეხა, მტრადაქცია აშერები, ქანდაკებები და სვეტები და მათი მტვერი მათთვის შემწირავთა საფლავებზე მოაბნია. ქურუმთა ძვლები მათ სამსხვერპლოებზე დაწვა და გაწმინდა იუდა და იერუსალიმი. იგივე საკეთებდა მენაშეს, ეფრემისა და სიმონის ქალაქებში, ნაფთალის ტომამდე და მათ ირგვლივ დასახლებებში. დაანგრია სამსხვერპლოები, გაცამტვერა აშერები და ქანდაკებები და მთელ ისრაელში მოჰკვეთა მზის გამოსახულებები და დაბრუნდა იერუსალიმში. თავის გამეფების მე-18 წელს, როცა ქვეყანა და სახლი გაწმინდა, წარგზავნა შაფან აცალიასზე, ქალაქის თავი მაყასა და იოხან მწერალი, იუახაზის ძე, უფლის, თავისი ღმერთის სახლის გასამაგრებლად. ისინი მღვდელმთავარ ხისკიასთან მივიდნენ და ღვთის სახლში მიტანილი ფული მისცეს, რომელიც ლევიანებმა და კარიბჭის მცველებმა აკრიფეს მენაშეს, ეფრემის, სხვა ისრაელიანების, მთელი იუდასა და ბენიამინის ხელიდან და დაბრუნდნენ იერუსალიმში. მათ კი ხელოსნებსა და მათ ზედამხედველებს გადასცეს, რომელნიც უფლის სახლში იყვნენ განწესებულნი. ხელოსნებმა კი ის მის შესაკეთებლად გამოიყენეს. ხურუებსა და მშენებლებსაც მისცეს, თლილი ქვებისა და შემაერთებელი ძელების საყიდლად, რათა ის სახლები გადაეხურათ იუდას მეფეებმა, რომ დაარბიეს. კაცების საქმეს პატიოსნად აკეთებდნენ. მათი ზედამხედველები ლევიანები იყვნენ. იახათი და ობადია, მეარიას ძენი და ზაქარია და მეშულამი კოხათელთაგან და ყველა ლევიანი, ვინც მუსიკალურ საკრავებში იყო დახელოვნებული. ტვირთავებსაც ზედამხედველობდნენ და ყოველი სამუშაოს მკეთებლებს ხელმძღვანელობდნენ. ლევიანთაგან იყვნენ მწერლებიც, ზედამხედველნიც და კარიბჭის მცველნიც. როცა უფლის სახლში მიტანილი ფული გამოჰქონდათ, ხილკია მღვდელმა მოსეს ხელით მიცემული უფლის რჯულის წიგნი იპოვა. უთხრა ხილკიამ შაფან წიგნობარს, რჯულის წიგნი ვიპოვეო უფლის სახლში, და ეს წიგნი შაფანს მისცა ხილკიამ. მეფეს მიუტანა წიგნი შაფანმა და მოახსენა. ყოველივე რაც შენი მსახურების ხელს ჩაბარდა, კეთდება. გადმოყარეს ვერცხლი, რომელიც უფლის სახლში იპოვებოდა და სამუშაოთა ზედამხედველებსა და მომუშავეებს ხელში გადასცეს. უთხრა მეფეს შაფან წიგნობარმა. წიგნი მომცა ხილკია მღვდელმა და წაიკითხა შაფანმა მეფის წინაშე. როცა მეფემ რჯულის სიტყვები მოისმინა, შემოიხია სამოსელი. უბრძანა მეფემ ხილკიას, ახიკამ შაფანისძეს, აბდონ მიხასძეს, შაფან მწიგნობარსა და ასაიას, მეფის მსახურს. წადით, ჰკითხეთ უფალს ჩემზე, დანარჩენ ისრაელზე, იუდაზე და აღმოჩენილი წიგნის სიტყვებზე, რადგან დიდია უფლის გულისწყრომა, რომელიც გადმოაფრქვია ჩვენზე, რა კი არ დაიცვეს ჩვენმა მამებმა უფლის სიტყვა, რომ მოქცეულიყვნენ ყოველივე იმის მიხედვით, რაც ამ წიგში წერია. ხილკია და ისინიც, რომლებიც მეფესთან იყვნენ, წავიდნენ ხულდა წინასწარმეტყველ ქალთან, თოქხათისძის, სამოსელთა მცველის ხასრას ვაჟის, შალომის ცოლთან, რომელიც იარუსალიმში მკვიდრობდა და უთხრეს მას ამის შესახებ. უთხრა, ასე ამბობს უფალი, ისრაელის ღმერთი, უთხარით კაცს, რომელმაც ჩემთან მოგავლინათ. ასე ამბობს თქო უფალი, მოვუვლენ ბოროტს ამ ადგილს და მის მკვიდრთ, წიგში აღწერილ მთელ წყევლას, რომლებიც წაიკითხეს იუდას მეფის წინაშე, იმისათვის, რომ მიმატოვეს, რათა სხვა ღმერთებს უკმიონ და გამომიწვიონ თავის ხელთა ნამოქმედარით. ამიტომ გადმოიღვრება ჩემი რისხვა ამ ადგილზე და აღარ დაცხრება. ასე უთხარით უფალთან შესაკითხად თქვენს წარმომგზავნელ იუდას მეფეს. ასე ამბობს თქო უფალი, ისრაელის ღმერთი,
იმ სიტყვათა შესახებ, რომლებიც მოისმინე. Რადგან გული მოგილბა და დამდაბლდი ღმერთის წინაშე, როცა მისი სიტყვები მოისმინე ამ ადგილს და მის მკვიდრებზე, დამდაბლდი ჩემს წინაშე, სამოსელი შემოიხიე და იტირე, მეც შევისმინე შენი. აჰა, შეგძენ შენ შენს მამებს და მშვიდობით შეეძინები შენს საფლავს. არიხილავს შენი თვალები ყველა იმ ბოროტებას, რომელსაც მოვუვლენ ამ ადგილს და მის მკვიდრთ. აუწყეს მეფეს ეს სიტყვა. წარგზავნა მეფემ მალემ სრბოლნი და შეკრიბა იუდასა და იერუსალიმის ყოველი უხუცესი. ავიდა მეფე უფლის სახლში და იუდას ყოველი მცხოვრები, იერუსალიმის მკვიდრნი, ღვთისმსახურნი, ლევიანნი და მთელი ხალხი, უფროსიდან უმცროსამდე, და წაიკითხეს მათ გასაგონად ყველა სიტყვა აქ თქმის წიგნისა, რომელიც უფლის სახლში აღმოჩნდა. შედგა მეფე თავის კვარცხლბეკზე და აღთქმა დადო უფლის წინაშე, რომ უფალს გაჰყვებოდა და დაიცავდა მის მცნებებს, მოწმობებსა და წესდებებს, მთელი თავისი გულითა და გონებით, ამ წიგში ჩაწერილი აღთქმის სიტყვების აღსასრულებლად. აღთქმაში შეიყვანა ყოველი იერუსალიმსა და ბენიამინის მხარეში მყოფი და აღასრულეს იერუსალიმის მკვიდრთ უფლის, თავისი მამების ღმერთის აღთქმა. ყველა სისაძაგლე განაშორა იოშიამ, რაც კი ისრაელის ძეებს გააჩნდათ მთელ ქვეყანაში. ყველა, ვინც ისრაელში იყო, უფალს თავის ღმერთს ამსახურა. არ გადაუხვევიათ და მთელ მის სიცოცხლის დღეებში მიყვებოდნენ უფალს, თავიანთი მამების ღმერთს.